Samt, jetzt machen wir den Samt. მოგესალმებით. დიდი ნებათაღელვა გამოიწვია პერიპეტიებმა, რომელიც რუსთაველის გამზირზე მიმდინარეობდა წინა დღეების განმავლობაში. მინდა გითხრათ, რომ საზოგადოების მაღალი ინტერესიც გამოიწვია. ერთი, რაც შემიძლია ცალსახადო პირდაპირ თქვა, არავითარ შემთხვევაში ხელისუფლება არ აპირებს ძალის გამოყენებას, არც აქციის მონაწილეების დარბევას და არც იმის უფლებების შელაფას და დარბევას. რაც შეეხება კარვების თემას, რომელიც უკვე აქტუალური ბოლო დღეების განმავლობაში, შინაგან საქმეთა მინისტრმა არაერთხელ განაცხადა, რომ მას ჰქონდა ინფორმაცია და მის უცხოებას ჰქონდა ინფორმაცია მოსალოდნელი დესტაბილიზაციის შესახებ. ეს იყო ერთადერთი არგუმენტი, რის გამოც იქ კარვების დადგმასთან დაკავშირებით იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს პოზიცია, საწინააღმდეგო პოზიცია. მაგრამ ეხლა გუშინაც ვნახეთ ჩვენ ბატონი კახარიას პოზიცია, რა კი ეგეთი რეალობა შეიქმნა. არავინ არაპირებს იმ კარვებზე ხელისუფლებას და აქციის მონაწილეებს რა თქმა უნდა შეუძლია თავიანთი საპროტესტო აქცია გააგრძელონ. რაც შეეხება ახალი წლის თემას და ნაძვისთვის და ასე შემდეგ, აქაც ყველამ კარგად ვნახეთ, რომ მერია საწერილი გაგზავნილი, სადაც არის თხოვნა პირდაპირ დეკემბრის თვეში, თუ შესაძლებელია მათ შეცვალონ თავიანთი ლოკაცია, ვინც აქციას ატარებს აქციის მონაწილეებს. თუ აქციის მონაწილეები არ დაეთანხმებიან და არ შეცვლიან თავიანთ ლოკაციას და დეკემბრის თვეში წიწებიან იქ, კიდე ერთხელ მინდა ხაზი გაუსვათ, ჩვენი ხელისუფლების პოზიცია რაც არის, არავინ არაპირებს მათ ძალით აყენებას იქედან. ამიტომ ესეც მეფიქრობ, რომ კითხვები მოხსნილია ამ თემასთან დაკავშირებით და სანერვიულოდ არც აქციის მონაწილეებს და არც ჟურნალისტებს არც არასამთავრობო სამთავრობოს არაფერი არ აქვს. რატომ არის წინააღმდეგობა? მე ვფიქრობ, რომ ეს თემა უკვე დახურულია, კარვები ადგილზე დგას და რაც შეეხება ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლებს, ჩვენი ხელისუფლების პოზიცია არის მთლიანობაში, რომ არავითარი ძალის გამოყენება აქციის მონაწილეობის წინააღმდეგ არ მოხდება. ეს არის ცალსახა პოზიცია, აქედან გამომდინარე აქ არავითარი კითხვის ნიშნები არ შეიძლება არსებობს. რაც შეეხება არჩევნების მეორე ტურს, ანუ რა შეიძლება არჩევნები, რა ინფორმაცია გაქვთ და რატომ ხდება ამ მომენტ, ამ მომენტ თარიღის დაცადება? მე რომ გითხრათ, რამე ინფორმაცია მაქვს, არა მაქვს იმაზე მეტი, რაც თქვენ გაქვთ. ანუ მე გავიგე, რომ უკიდურესი ვადა არის 2 დეკემბერი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ 2 დეკემბერი არის გამოცხადებული ვადა, მაგრამ მინიმუმ 2 კვირით ადრე CSGO უნდა გამოაცხადოს. ამიტომ ვფიქრობ, რომ რამდენიმე დღეში უკვე CSGO გამოაცხადებს არჩევნების თარიღს. Ну, ეს არის ალბათ უკვე რამდენადაც ხსნადათ ნოემბრის ბოლო დეკემბრის დასაწყისი ციფრი და თარიღი არ არის, ესე იგი, ჩვენთვის ცნობილი. ეს არის CSGO-ს პრეროგატივა. CSGO გამოაცხადებს კიდევ ერთხელ, მინდა დაგიდასტუროთ, რამდენიმე დღეში უბრალოდ კანონმდებლობის შესაბამისად ეს ასე მოხდება. რაც შეეხება მეორე ტურისთვის ქართული ოცნების სტრატეგიას და ახალ მიმართულებებს, მუშაობის ახალ მიმართულებებს, ამ პერიოდში როგორ ფიქრობთ, რამე შეიცვალა თქვენი სტრატეგიული მუშაობით და რის იმედი გაქვთ მეორე ტურისთვის? მე გეტყვით ერთს, რომ მეორე ტურისთვის შეცვლაზე უფრო მეტად მნიშვნელოვანი არის მეორე ტურის შემდეგ შეცვლა. ასე იგი, სტრატეგიისა თუ ტაქტიკის, მე გეტყვით, რომ ყველაზე უფრო
მთავარი პრობლემა, რაც პირველმა ტურმა დაანახა, არის ის, რომ ჩვენ ხელისუფლებას, მათ შორის აღმასრულებელ ხელისუფლებასაც და საკანონმდებლო ხელისუფლებასაც, კომუნიკაცია აქ უფრო შესუსტებული საკუთარ მოსახლეობასთან, რაც არის ძალიან დიდი შეცდომა, უნდა გითხრათ, და სწორედ ეს არის გამოსასწორებელი არჩევნების შემდეგ განსაკუთრებით. რაც შეეხება მეორე ტურს, მეორე ტურში პრაქტიკულად ადამიანები, რომლებიც არ მივიდნენ წინა ტურში, მე მგონი დარწმუნდნენ, რომ არ მისვლის შემთხვევაში. ეს ნიშნავს მიხეილ სააკაშვილის კანდიდატის ვაშაძის გამარჯვებას და საქართველოს პერსპექტივაში ნიშნავს, რომ ცდელობას იმისა, რომ რევანში იყოს და ეს რევანში და არასტაბილურობა ჩვენ ქვეყანას, მე ვფიქრობ, ყველაზე მეტად რაც არაცხობს, სწორედ ის ფაქტორია. ამიტომ აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ამ მრჩევლის მოტივაცია ზოგადად აქედან გამომდინარე არის გაზრდილი. თუმცა ხელისუფლების ნაწილში კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არა მეორე ტურამდე, არამედ სწორედ მეორე ტურის შემდეგ არის ხელისუფლებაში გადასახედი მოსახლეობასთან კომუნიკაციის საკითხები და ეს კომუნიკაცია უნდა გახდეს გაცილებით უფრო აქტიური, ვიდრე ეს იყო ბოლო წელიწადნახევრის განმავლობაში. ანუ თქვენ გულისხმობთ იმას, რომ რაც მართლმა გულმა სტრატეგია შეცვალა, ეს არის შედეგი, რომ ამ ჩულის მოტივაცია შეიცვალა და უფრო მეტი ვარ. ეს მე დარწმუნებული ვარ, რომ რეალობა პოლიტიკური, რომელიც დადგა მეორე ტურის წინ, ჩვენი მოსახლეობისთვის არის კარგად ცნობილი. ეს რეალობა გახლავთ ის, რომ არჩევნებზე არ მისვლის შემთხვევაში შესაძლებელია სააკაშვილის რევანშის მცდელობა ვიხილოთ ქვეყანაში, რაც ამ ქვეყნის სტაბილიზაციისთვის, სტაბილურობისთვის არის ძალიან სერიოზული საფრთხის შემცველი. არ არის, არა აქ ხარანგასთან დაკავშირებით ეჭვი, რომ ქვეყანაში არეულობა, რადიკალიზაცია, რაღაცა ტიპის ექსცესების მოწყობა შედის სააკაშვილის ინტერესებში და მართალია ის ამტკიცებს ახლა ტელეეთერებიდან თუ ღია სივრცეებიდან, ვის უკვე დაჩვიანდა და ამის ესე იგი გამკეთებელი ის არ არის, მაგრამ შეგახსენებთ თუნდაც ერთი წლის წინანდელ მის საქმიანობას უკრაინაში, როდესაც ის ჩასული იყო როგორც პოლიტიკური ფიგურა, მას მიცეს პოლიტიკური რეაბილიტაციის საშუალება და სწორედ პოროშენკოს წინააღმდეგ მან წამოიწყო ისეთი რადიკალური ქმედებები, რომელიც პირველ რიგში ხელსაწყდა რუსეთს და რომელიც შემდეგ დამთავრდა იმით, რომ მას საზღვრებზე ძალით შეჭრა დაიწყო, შემდეგ სახურავებზე სირბილი, შემდეგ თვითონ ხდებოდა როგორ გალახა რამდენიმე სპეცნაზელი, რომელიც მასთან იყო შესული, ანუ სრული რადიკალიზაცია და პერსონა ნონ გრატად არის უკრაინაში გამოცხადებული და გამოაძევეს იქიდან. ეს არის ფაქტი და ეს არ არის ჩემს მიერ მოგონილი რაღაც ფაბრები, ეს არის რეალობა და მე ვფიქრობ საქართველოს მოსახლეობის თვალსაზრისით ხდებოდა ეს ყველაფერი და არჩევანი ჩვენი გასაკეთებელია გვინდა თუ არა ასეთ ვითარებაში დავმოდეთ ჩვენი ქვეყანა. მე მოგხსენებით თავდაპირველად ორგანიზაციის საერთაშორისო სამართლიანობის ხელმძღვანელმა გუშინ მიკაჯიგანოშვილმა გააკეთა განცხადება იმის შესახებ, რომ მოქმედი ხელისუფლების წარმომადგენელთა საზოგადოებრივმა ორგანიზაციამ და ამის გამო შესაძლოა იმდროინდელი ქართული სამხედროები, გიორგი ყოფილი პრეზიდენტი და პოლიტიკური ლიდერები შესაძლოა უპირატესობას გამოცხადდნენ და სასამართლოს ინერციასთან ქალაქის. აი თქვენ როგორ შეახსნათ ამ პროცესს, ვინაიდან ენჯოლა გურმე, რომ ეს ქვეყნებში დამაზიანებელია. ძალიან მარტივად გიპასუხებ შემოკარგულ. სალომე ზურაბიშვილის მიერ გაკეთებული ნებისმიერი განცხადება, რომელიც შეიძლება ვინმეს არ მოეწონოს, არის ერთი პირის მიერ გაკეთებული განცხადება. მაშინ, როდესაც არსებობს ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუცია, სადაც საშინელებები წერია, პირდაპირ ამ საშინელებებს ხელს აწერს მიხეილ სააკაშვილი და მთელი მისი გუნდი, მიხეილ სააკაშვილის ნებართვით. ამიტომ თუ ჰააგის სასამართლოზე ლაპარაკობთ, დარწმუნდით, რომ ის რეზოლუცია გაცილებით უფრო დიდი მნიშვნელობის ჰქონია, ვიდრე რაღაც ყურით მოტრეული ფრაზები, რომელსაც ესე იგი უნდათ, რომ წინა საარჩევნო კამპანიის წინ რაღაცა ტიპის უფრო მეტი დატვირთვა მისცენ, ვიდრე ამას ჰქონდა. ამიტომ გეტყვით, რომ იმ სასამართლოზე და იმ ტრიბუნალზე ყოლგან საქართველო დაიცავს თავის პოზიციას, რომ რუსეთი არის ოკუპანტი, რომ მას აქვს ოკუპირებული საქართველოს ტერიტორიის 20%, რომ ის შემოიჭრა საქართველოს ტერიტორიაზე, რა თქმა უნდა, თავისი 59 ბრიგადით და ასე შემდეგ და ძალიან კვალიფიციურადაც იქნება ჩვენ მხრიდან ეს ყველაფერი წარმოდგენილი და დაცული. რა შეიძლება იმას, რომ წინა ხელისუფლებას გააჩნია ბრალეულობა იმაში, რომ მან ესე იგი ვერ დაიცვა თავისი საკუთარი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა, ამას